საგზაო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობის პარალელურად რუსთავში ტროტუარების რეაბილიტაცია მიმდინარეობს. შარტავას გამზირზე სამუშაოები 3000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ტარდება. გამზირის ორივე მხარეს მოეწყობა ველობილიკები, გარეგანათება, მწვანე სივრცეები და დასასვენებელი ზონები. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. რუსთავში განსაკუთრებული პროექტები ხორციელდება ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტია ცენტრალურ ქუჩაზე ბულვარის მოწყობა, სადაც სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. ეს პროექტი მოაწესრიგებს საფეხმავლო ნაწილს, ასევე გაჩნდება ახალი მწვანე სივრცეები ძალიან დატვირთულია ურბანულად, მაღალი განაშენიანება, ძალიან ბევრი ადამიანი გადაადგილდება ყოველ დღე და რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრიორიტეტი იყო ამ მონაკვეთის მოწესრიგება. რუსთავში საგზაო ინფრასტრუქტურის განახლება აქტიურად მიმდინარეობს, მათ შორის სამუშაოები ხორციელდება შარტავას გამზირზე. პროექტის ფარგლებში გზის ორივე მხარეს მოეწყობა ტროტუარები, ველობილიკები, დასასვენებელი სკამები, გარე განათება და მწვანე სივრცეები. სამუშაოების დასრულების შემდეგ რუსთავს კიდევ ერთი განახლებული და მოწესრიგებული სივრცე შეემატება.